საერთაშორისო ფესტივალს ამჯერად ბათუმის ილია ჭავჭავაძის სახელობის სახელმწიფო თეატრმა უმასპინძლა. მსმენელის წინაშე წარსდგნენ ბაროკოს მუსიკის ვარსკვლავები, შესრულდა პერსელისა და ვივალდის ნაწარმოებები. It's so wonderful. ეს იყო საოცარი ემოციებით აღსავსე საღამო. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი ყველასთვის, რადგან შევასრულეთ ვივალდის ნაწარმოებები და მსმენელმა იმდენად დიდი ემოცია გამოხატა ჩვენს მიმართ, რომ ბოლომდე დავიხარჯეთ. მიხარია, რომ შევძელით მსმენელის მოგზაურობა ვივალდის ჯადოსნურ სამყაროში. Also you are living with our musical stories. დღევანდელი კონცერტი განსაკუთრებული იყო. ვივალდის სიაბრცხელება სოლისტებით არაჩვეულებრივი ბაროკოს მევიოლინე ანდრეს გაბეტა და მორის შტეიგერი ბლოკფლეიტისტი, ვარსკვლავი, გრემის ნომინანტი. პუბლიკა აღფრთოვანებული იყო, რამაც ჩვენ ძალიან გაგვახარა და ბედნიერები ვართ, რომ ისევ ბათუმში ვართ და ესე კარგად ჩატარდა კონცერტი. დღის სხვა სიახლეებს გაცემთ.